დაუცველ ოჯახებს მოუხსენით თანადაფინანსების საკითხი და მათ თანხებს ჩვენ გადავცეთ. საქართველოს ხუთ რეგიონში დევნილ მოსახლეობას უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდება. შესაბამისი მემორანდუმი დევნილთა სამინისტროსა და ჩემი ოჯახის კლინიკას შორის გაფორმდა. შეთანხმების მიხედვით იძულებით გადაადგილებულებს სამედიცინო გამოკვლევები აჭარაში, იმერეთში, კახეთსა და სამეგრელოში ჩაუტარდებათ. დევნილებს ქირურგები, თერაპევტები, კარდიოლოგები, ნევროლოგები, ენდოკრინოლოგები, ტრავმატოლოგები, პედიატრები და სხვა პროფილის ექიმები უსასყიდლოდ მოემსახურებიან. კლინიკამ ზუგდიდში დევნილებისთვის ერთი აქცია უკვე ჩაატარა, შემდეგი ეტაპი კი ბათუმში გაგრძელდება 12 აგვისტოს. არსიანი და ეფექტური ჩვენ ვეცდებით და აუცილებლად დავფარავთ ყველა იმ მიმართულებას, რომელიც დღეს არ იფარება თუ კერძო სადაზღვევო კომპანიების თუ 36 საერთო დაზღვევის ჭრილში. ვეცდებით, რომ ეს მომსახურეობა იყოს ხარისხიანი, იყოს დროული, იყოს უწყვეტი, რაშიც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ მემორანდუმის გაფორმებას და ჩვენ შემდგომ ურთიერთთანამშრომლობას. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ეს წაადგება როგორც დევნილებს, ისევე ჩემი ოჯახის კლინიკას, ეფექტური იქნება ალბათ ჩვენი ერთობლივი მუშაობა. მემორანდუმსაც ახლა მოეწერა ხელი.